მასწავლეთ კიბერუსაფრთხოების ცენტრის მისამართი. არ ვიცი სერჟანტო, დაუძახეთ მე, დავურეკავ აუცილებლად კიბერუსაფრთხოების ცენტრის ხელმძღვანელს და აუცილებლად შეგახვედრებთ სადაცინებეთ. თბილისის ზღვაზე რომ დიდი სარაკეტო ბაზაა, იქ ნახავ მას. იცი რა, თბილისის ზღვაზე სარაკეტო თავდაცვა არის, რომელიც გაუქმდა საბჭოთა კავშირის დროს. იქ მე მომი დღესათმის რაღაც საინტერესო ექსპერიმენტები. თან იმასაც დავათვალიერებს. და აუცილებლად შეგახვედრებ მას. და დაილაპარაკეთ თემაზე, რაზეც გნებავთ. მე არ ჩავერევი ამ თემაში. ამიხსენი, ასეთი რა ექსპერიმენტები ტარდება. მომიღები ყველაფერი. იცი რა ექსპერიმენტები ტარდება, სერჟანტო? როგორც გავარკვიე, 1970-დან 80 წლებში ზუსტად. თითქოს ამერიკიდან კიბერთავდაცვის ცენტრი მოქმედებდა ზუსტად, როგორც ვიცი, ოღონდ მე დანამდვილებით მართლა არ ვიცი. რამოდენიმე სერჟანტი იყო ჩამოსული ნიუ-იორკიდან კერძოდ და როგორც ჩემი ახლობელი გაესაუბრა მას, ისაკეთებდნენ ზუსტად ისეთ ექსპერიმენტებს, როგორც Skynet Corporation-ში. ანუ რა თქმა უნდა მეამბით სერჟანტო, როგორც ვიცი ახლა მე ვერ ვიტყვი, რომ ვიცი. როგორც ვიცი, აკეთებდნენ კიბერნეტიკულ ორგანიზმებს, აკეთებდნენ ხელოვნურად მოსიარულე კომპიუტერებს. ნუ დანარჩენი უკვე რაც ვიცი ეს არის და დანარჩენი უკვე დირექტორს გაესაუბრეთ. იცი რა, უკვე მიხვდი, რომ ადამიანები თვითონ ქმნიან მათ ბედისწერას. მე ამაში დავწმუნდი უკვე. იცი სერჟანტო, მე ყველაფერს მივხვდი. ეს ადრესი ვიცოდი, მაგრამ მართალი ხარ თიცი? ადამიანები ყოველთვის ყველაფერს თვითონ ქმნიან. ბედისწერასაც, მათ ცხოვრებასაც, მათ მომავალსაც და წარსულსაც. და რატომ ხდება ესე? ჯერჯერობით არავინ არ იცის. ნახოთ რა შეიძლება. ფერი დაუკარგე მომავალში. შვილი ქონება ფული. ბოლო ბიზნეს ცენტრები და მაინც არ დავნებდი. ახლა ვარ მომავლიდან გამოწამილი ოფიცერი. სერჟანტი რომ გადავარჩინო პლანეტა მოსალოდნელი მოახლოებული ომისაგან. კომპიუტერების Thank you.